problem არის, დამოკიდებულებაში ფედერალურ სამსახურიდან. ვერ დამაჯერებს, ვერ ამბობ, რომ რესურსების უფროსმა არ იცოდა, რომ ეს უნდა მოხდარიყო ქალაქში და არ შეიძლება. კიდე უარესი ბატონო, თუ არ იცოდა. გუშინ დაიდო ბატონო. არა. ეროვნული საგამოცდო ცენტრის დირექტორის მოადგილე გამოდის განცხადებას აკეთებს და ამბობს არგუმენტად უკავს, რომ ხოჩი არ არისო ისო, რა ქვია, უმაღლეს სასწავლებელიო და ხოჩი, და შეიძლება უკეთ მოგახსენებათ, რომ აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებელია უნივერსიტეტია, ეგრე და არ ამგონია კიდე რომელიმე უნივერსიტეტზე ნაკლები იყოს არ ამ შედარებით ვიზაკი და მე თქო რომ კომუნიკაციაში იყოს ყველა ფედერალურ სასწავლებელში, რომ ესეთი რაღაცები არ მოხდეს რა. არ შეიძლება, მართლა იმას ყარდა, რომ გასაოცარი სოფელს რა ისაიღენ, ეცამოიღენ, რაღაცაი გადა. მე გეუბნებით, რომ ამაში ვიყოთ ერთიანები ყველანი რა და მოხო ამ სასაფორის ყველა. ერთიანი წერი. გავაგზავნები ახლავს რა, სულ გეთანხმები, ბატონო დათო. ბატონი იმას განცხადება, ცენტრის დირექტორის მოადგილეს აბსურდული განცხადება თავიდან ბოლომდე. ჩვენ უწერილობით უპასუხეთ მის განცხადებას, ესე იგი ახლა მარტივად გლობალურად უახსნახ. ი ბატონი ივა აცხადებს, რომ კაცო ფოთელები ფოჩი უნივერსიტეტი არ არისო ფოჩი უნივერსიტეტი უნდა. ფოჩი რატომ უნდა იყოსო საგამოცდო ცენტრი, აქო ვერ ისწავლისო. ესე იგი, ახლა ზუგდიდში უნდა იქნეს ეს ცენტრი მათი სქემით. ესე იგი ფოთელები, რომლებიც ზუგდიდის ეროვნულ ცენტრში შეიტანებენ საფუძს, ზუგდიდის უნივერსიტეტში ისწავლია 95% მიდის თბილისში. ანუ თითიდან გამოწვეული, ასე ვთქვათ, ჩვენ ყველა დონეზე, ბატონი ირაკლის ჩართული იყო ყველა დონეზე, უშინვე რეაგირება გავაკეთეთ ამ საკითხზე, მოამზადებთ წერილი იმ ცენტრის დირექტორის მოადგილის განმარტებასაც უპასუხეთ და მე ვფიქრობ ბატონი ჩართულია და უშინვე ქონდა მას უშინვე ქონდა მას კომუნიკაცია უკვე სამინისტროსთანაც, სხვა სტრუქტურებთანაც და აქედან გამომდინარე ეხლა მეუბნები მე არ განცხადებას ველოდებოდი თქვენი ბატონო გია, ბატონო ირაკლი, ბატონო დავითო, აქციას დავმართავ როგორც ეს არის ხო? მედიკ მოვაწყო. აქციას ვატარებდით, მაგრამ არ გამოგვივიდა ისეთი როგორც მინდოდა, რადგან არ აღგროვდა ხმები ბავშვებს. ჩვენ უბრალოდ საუბარი გვინდოდა და გარკვევა, რატომ არ უნდა იყოს ქვეჩში მსგავსი საკრებულო. აი ამის გაკვევა.